სასამართლომ სალომე ზურაბიშვილის მიერ კონსტიტუციის დარღვევა დაადგინა. Პროცესებმა პარლამენტში გადაინაცვლა. გაბრაზებულმა პრეზიდენტმა, როგორც მოსალოდნელი იყო, მოსამართლეს ასევე მართლმადიდებელ პარტიას შეუტია და რბილად რომ თქვა გააკრიტიკა. Parlamentul მისვლაც დაანონსა და opoziția სთხოვა ხელი არ შეეშალათ მართველი პარტიის პირისპირ მარტო ყოფილიყო. Radicalebi დაემორჩილნენ სახელისუფლებო პარტიამ კი პრეზიდენტს თომათა დარბაში მორიგი გაკვეთილი ჩაუტარა და კონსტიტუციის დარღვევისთვის, რაც საკონსტიტუციო სასამართლომ დაადგინა კარგა გვარიანა და წანერიულა. Ქართულმა ოცნებამ ზუსტად იცოდა რომ იმპიჩმენტი არ იქნებოდა. პრეზიდენტი კი მის ახალ მოკავშირეებში ბოლომდე მაინც არ იყო დარწმუნებული და კენჩის ყრის დასრულებამდე მხოლოდ ტაბლოს უყურებდა. Თომათა დარბაზე სტატოებდა როგორც მოქალაქე ზურაბიშვილი თუ ისევ პრეზიდენტის სტატუსით. პრეზიდენტის დობის გარეშე ნახეთ შორნახვიჩიას სპეციალურ რეპორტაჟში. Prezidenti parlamentului Mivida, sa constituție sa samartlos ganganshovit, sa dat aseve mismier constituție zdarhova zemșcelotne. Sa kartolos prezidenti Kalbatoni Salome Zurabishvili. Martolma partiam adrets tkvarom Salome Zurabishvilis prezidentobis ghirsad agar miichnevden. Da mashem degrat sa samartlo misim khridan constituție zdarhova daadgina, kartuli otsnobis pozitsiebi kide upro gamqarda. Ama se mete Salome Zurabishvilis is ganshadebebits, romelits martvelma gundma, kveqnis saciinaagmdego pozitsiat oficialurat gamoatsxada. Dghevandeli dghis parsidan araperts velodebi, kargat vitsi, rom gadaqvetileba ukve miqebulia, sadghats zemot partiis maghal sferoebshi, tu sadghats chtiloetit. Salome Zurabishvili aris konstitutsiis damrghvevi tanamdeobis piri. Ra tkma unda ჩვენ გაგვიჭირდება იმ რიტუალების შესრულება, რომელსაც მანამდე ვასრულებდით, როგორც არის მაგალითად ფეხზე წამოდგომა პარლამენტის სხდომათა დარბაზში მისი შემოსვლის დროს და ეს შემდეგ. Რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ამაზე აისახება. Ეს არ არის ბუნებრივი რაღაც ეთიკის წესების წინააღმდეგ მიმართული იქმედება, ეს არის იმ რიტუალის არ შესრულება, რომელიც სრულდებოდა სრულფასოვანი პრეზიდენტის მიერ. გამომდინარე იქიდან, რომ ის რჩება მხოლოდ ფორმალურ პრეზიდენტად, ნაცნობის პრეზიდენტად, ჩვენი მხრიდან ასეთი რიტუალები, რა თქმა უნდა, აღარ შესრულდება. Ექსპოზიცია არამხოლოდ რიტუალებში გამოიხატება. Პრეზიდენტს ისედაც ცერემონიული როლი აქვს, თუმცა რაც აქვს ისიც მხოლოდ ფორმალობა იქნება შემდეგი ერთი წლის განმავლობაში. Ამბობს პოლიტიკური ძალა, რომლის დახმარებითაც სალომე ზურაბიშვილი გაპრეზიდენტდა. მე მინდა შეგახსენოთ, რომ რამდენიმე დღეს წინ დეპუტატების მიმართ, ხალხის მიერ არჩეული დეპუტატების მიმართ, ალბათ სალომე ზურაბიშვილმა გამოიყენა სიტყვები პატარა კაცები. ფათაშურის მე იმ პატარა კაცებთან რო დავდგე, არავინ მჭირდება მხარდასაჭერად. თქვენ პატარა კაცები უწოდეთ იმ ადამიანებს, შეგახსენებთ, რომლებსაც თქვენი პრეზიდენტობა უზრუნველყვეს. ჩაგენაცვლნენ ბილბორდებზე ადამიანები, რატომ? Რომ არავის არ უნდოდით პრეზიდენტად, არც პირველ ტურში, არც მეორე ტურში. მე მინდა შეგახსენოთ, რომ ამ ქალბატონს პატარა კაცი გვარამიასთვისაც კი არ უწოდებია თავის დროზე, როდესაც ის მას პრეზიდენტად მოიხსენიებდა. Არც ერთხელ არ უწოდებია. Უფრო მეტიც, ეს კაცი მე შეიწყალა. Ეს მართლა პატარა კაცი ამ ქალბატონმა შეიწყალა. Ის პატარა კაცი, რომელიც სალომე ზურაბიშვილს თავის დროზე უწოდებდა რეზიდენსა და არჩეს აღარ გავემიორებ, ხო? გვარამია შეწყალების თემა ერთ-ერთი პუნქტია ქართული ოცნების არგუმენტებში სალომე ზურაბიშვილისა და რადიკალების ალიანსის დასადასტურებლად. ირაკლი კობახიძის თქმით, ეს ბოლო ამბებმაც ცხადყო. Რა თქმა უნდა, სალომე ზურაბიშვილი თავიდანვე ეს არაერთხელ თქვით, თავიდანვე ის არღვევდა კონსტიტუციას სწორედ ნაციონალური მოძრაობის იმედით. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ჩვენ არ ქონდა ასხმის მოლოდინი, ეს პირველივე ბრიფინგზე ითქვა, როდესაც ჩვენ გამოაცხადეთ იმპიჩმენტის აღძვრის თაობაზე. Prezidentisa da radikaluri opozitsiis aliansis temas bevri mimartuleba aqs da ert-ert argumentad martveli gundi natsmozraobis shetsvril pozitsias sasakheleps Salome Zurabishvilis mimart. Salome Zurabishvili ar iqo prezidentobis ghirsi. Is ar imsakhurebd am kveqnis prezidentobas, tumtsa dges is aris bevrat gamoiqureba mis politikuri nabijebi, gamoiqureba bevrat sorat da simpatirot vidre kartuli otsna. Ნაცმოძრაობა სალომე ზურაბიშვილის ინსტრუქციას ამჯერად ბოლომდე მიყვა და იმპიჩმენტის პროცედურას თვალს ტელევიზორში ადევნებდა. თუმცა მაინც ისურვებდნენ, რომ პრეზიდენტს უფრო ცხადად გაემეორებინა მათი გზავნილები, რადგან ის, რაც სალომე ზურაბიშვილმა თქვა ტრიბუნიდან სასამართლოზე და სხვა ინსტიტუტებზე, რადიკალებისთვის საკმარისი არ იყო. საკონსტიტუციო თუ კი საკუთარ სინდის გადააბიჯა,
Ახლა თქვენი ჯერია. კონსტიტუციის არც არცი და არც სულის კვეთება არ დამირღვევია. Ვერ დამტკიცეთ, რომ რამე ამ დავაშავე, ან რამე დავაკელი ჩვენი ქვეყნის დაცვას და ევროინტეგრაციის გზაზე მის მხარდაჭერას. Opoziției îmi nazi-l ma vistuisat Salome Zurabishvili Cotahnis in rezidenti da mogalata iqo aramkhlod uarit kvam khari daeqira misi gadaqenabistvis. Bolos Salome Zurabishvilis pirdapiri mititebebi shesrulebats daiqo. Tsxadi iqo prezidents undo da shtambeqdavis surati sheeknas xtomata darbashi, rotsa is kartuli otsnebis pirispir marto darcheboda. Tumtsa Salome Zurabishvilis es ar gamouida. Prezidentis gamoslas ratom ar daesta? Ramitom rom faktorilat vitsodit ra romis arapirebda shekitvaze pasukhos gatsemas khol shemtkhashi vitsodit ra ar gamochta rom arapirebda amavedos es iqo misi survilits da tu mas ase uketesat da komfortulat tsarmovedgina es protsesi am shemtkhashi chvens ase uari ar gitkhams ცხადია, ყველამ არ იცოდა, რომ პრეზიდენტი მის მიმართ არსებულ კითხვებზე პასუხის გაცემას არაპირებდა და ამის გამო ის ოპოზიციონერებიც დატოვა იმით გაცრუებული, ვინც მის იმპიჩმენტს მხარი არ დაუჭირა. Რადგანაც პრეზიდენტი აქ იყო, რადგანაც ბატონი კობახიძეზე პირდაპირ კითხვის დასმის შესაძლებლობა მქონდა და იმას ვალდებულება პასუხი გაეცა, ბატონ გამეშვა შანსი ხელიდან არ მესმის. Თან პრეზიდენტთანაც მქონდა კითხვები და მასაც დაუსვი, უბრალოდ თვითონ არ უპასუხა და სადღაც წავიდა და რატო არ ვალდებული, რომ ზოგადად რაღაცები ისე ვასრულო, რომ არც ამიხსნან, არ მესმის, მაგისთვის არ შემოუშვი ვარ მეგონი ქართულ ხალხს ამ შენობაში. Salome Zurabishvilis კითხვებისთვის არ უპასუხია, თუმცა ვერც მის მთავარ სიტყვაში მოვისმინოთ ვერანაირი პასუხი ვერც ერთ კითხვაზე, რაც მის მიმართ არსებობს. Თუ მანამდე იღებდა ნებართვას მთავრობისგან, როდის გადაწყვიტა, რომ ეს ნებართვა აღარ სჭირდებოდა. Თუ სჯეროდა, რომ კონსტიტუციას არ არღვევდა, მაშინ ამ უნებართვო ვიზიტებისას სახელმწიფო ბიუჯეტით რატომ არ ისარგებლა? Ან რატომ მისწერა ბელგიის მეფე ფილიპეს საკონსტიტუციო სასამართლოში პროცესის დაწყებამდე, რომ ბელგიაში მთავრობის ნებართვის გარეშე ვერ ჩადიოდა? Და ბოლოს, ისევ ფიქრობს თუ არა, რომ საქართველო კანდიდატის სტატუსს არ იმსახურებს? Რეალურად არსებულ კითხვებზე პასუხის ნაცვლად სალომე ზურაბიშვილმა ისეთი თემების წამოწევა არჩია, რაც ყველგან და ყოველთვის წითელი ხაზია პოლიტიკურ ეთიკაში. თურმე გეწყინათ, როცა გუშინ პატარა კაცებად მოგიხსენიეთ. დაელოდეთ და ნახავთ, რა ტერმინებით შეგამკობენ თქვენივე შვილები. Შემიძლია მოგილოცოთ. Ერთადერთ კამპანიაში არ იყავით ნაცმოძრაობის ჩართული და დღეს იმაში ჩაერთვით, რასაც შვილების ბულინგის კამპანია ქვია. Რას ეთქვითო თქვენ შვილებს თქვენ რიტორიკულ კითხვაზე, თუ არა რიტორიკულზე ჩვენ პასუხს გაგცემთ და შემდეგ კითხვას დაგისვამთ. იცით რას ვეთქვი? Მე პირადად ვეთქვი, როგორც მწამდა და მჯეროდა მე თავად, იმას ვაკეთებდი მთელი ცხოვრება პოლიტიკაში და სხვის დავალებებს არ ვიღებდი, არ მიმიღე და არც მივიღებ არასდროს. Ამას ვეთქვი საკუთარ შვილებს და მათ თავს დავიფიცებ, რომ ეს ასე იქნება. Სულ. Და ამ დროს ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე სალომე ზურაბიშვილს უმეორებს კითხვას. Მისი აზრით, იმსახურებს თუ არა საქართველოს კანდიდატის სტატუსს? Პრეზიდენტი კითხვებს უსმენდა და ინიშნავდა, თუმცა პასუხი არ გასცა. ამის მიუხედავად ოპოზიციამ გადაწყვიტა, რომ სალომე ზურაბიშვილისთვის კონსტიტუციის დადასტურებული დარღვევა ეპატიებინა, როცა იმპიჩმენტის წესით მის გადაყენებას მხარი არ დაუჭირა. თუმცა ეს მოსალოდნელიც იყო. ქართული ოცნება წინასწარვე ამბობდა, რომ ამ პროცესის მთავარი მიზანი პრევენცია იყო და თუ ვინმე მომავალში ისევ გამოიჩენს უპატივცემულობას კონსტიტუციისადმი, უზენაესი კანონის დამრღვევად სასამართლოს გზით გამოცხადდება.